ბატონო ედუარდ, ჩვენთვის ცნობილია, რომ კინოფილმ მონანიებაში წარმოთქმული ფინალური ფრაზა ტაძართან მისვლის შესახებ თქვენს მიერ არის ნაკარნახი. ხომ არ იგულისხმებოდა ამ კითხვაში აგრეთვე აბრეშუმის გზის იდეაც? მოგვიან ჩვენ უკვე ვისაუბროთ ამ თემაზე. უბრალოდ მინდა გავიხსენო ახლა, როგორ იბადებოდა მონანიება, როგორ შეიქმნა. ჩემს მიერ ნაკარნახები არ შეიძლება დაყოფილიყო. ბატონი თენგიზი მოვიდა ჩემთან და მითხრა, მე გთხოვთ, წაიკითხოთ, მე ვიცი რომ ეს არ მოხდება, ამის გადაღება და მეთქვით ეს ჩვენება არ იქნება, მაგრამ წაკითხეთ, მაინც წაიკითხეთ. მოსკოვში მივდიოდი და ტელეგრამე მე და ჩემი მეუღლე ვკითხულობდი. ექსტრა სიმართლე გითხრათ, იმდენად ძლიერი შეფიშლება დატოვა და როცა წარმოვიდგინე როგორი უნდა იყოს ეს კინოფილმი, როგორი კინოფილმი იქნება, როცა დაბრუნდი ბატონ თენგიზს ვუთხარი, რომ რა თქმა უნდა იმის იმედი უნდა ექნება, რომ ეს ზისინათლეს ნახავს, მაგრამ ფილმი უნდა გაკეთდეს ყოველ მიზეზ გარეშე, რო არ გაკეთდეს ეს ფილმი, ეს იქნება დანაშაული მომავალი თაობების წინაშე. იდოს თაროზე 5 წელი, 10 წელი იყო შეიძლება, მაგრამ ბოლოს მაინც იპოვის თავის გზას. და რა თქმა უნდა, იქ ბევრი რამ იყო, ბევრი ფრაზა ამ ტექსტში ისეთი საოცრად საყურადღებო, მაგრამ თვითონ ეს ფრაზა მომეწონა, ძალიან მომეწონა და კიდეც ვუთხარი, რომ აი გზა ტაძრისაკენ, ტაძარი ძალიან მიგნებულია და რაღაც თუ რაღაც ძარღვია რა, რომელიმე რაღაც ნაწარმოებში რომელიღაც ქმნილებაში თქვა, კინოში ძარღვი, აი ამის ძარღვი ეს ტაძარია. ეხლა ჩვენ ამ ტაძარს უყურებთ, ამ ტაძარს. ჩემთვის ეს მარტო ტაძარი არა, სხვათაშორის აქედან უყურებ და მე როგორც წესი ყოველ დილით როცა გადავხსნი ამას და გავხედავ ამ მდგომარეობაში ჩემი ტაძარი, ჩემ ტაძარს უწოდებ.